სოკრატესის და დეპუტატების სამშეოთახებია მიმდინარეობს კაპიტალური რემონტი. ჩვენ მოგვიწევს ამ რემონტის პირობებში მუშაობა პირველი რამდენიმე კვირა. მე არ ამგონია რომ ეს ყველაფერი დასრულდეს 21 თვის ესერი წარმოუდგენელი. Приат сам цухарова, რომ სააკაშო სწორედ აი ესე წარმოედგინა საქართველოს ახალი მოწვევის პირველი სტომის ჩატარება. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმას, როგორი დამოკიდებულება ჰქონდა მას საკანონმდებლო დაწესებულებისადმი, აგდებული ცინიკური ფაქტიურად. Აღარ ვსაუბრობ არაფერს იმაზე, რა მდგომარეობაში არიან აპარატის თანამშრომლები. ფაქტიურად 500-მდე ადამიანი ბედის ანაბარა მიტოვებული ქუთაისში გამოკეტილია იმ შენობაში და ფიქრობ რომ ეს საკითხები აუცილებლად მოგვარდეს. ჩვენ ფაქტიურად ყველა საორგანიზაციო ტექნიკური საკითხი პირველი ხდომის ჩატარებისთვის აუცილებელი გადაწყვეტილი გვაქვს. რა თქმა უნდა, ხდომა ჩატარდება იმოდებში, რაოდებში გათვალისწინებული. უპირობოდ ჩვენ კონსტიტუციას არ დავარღვევთ. დავიწყებთ ინტენსიურ მუშაობას, იცით თქვენ ბევრი საკითხი იქნება გადასაწყვეტი პირველ კვირას უკვე. ყველაფერს თავი გავანებოთ. შემოდის ფაქტიურად შეკრებისთანავე პარლამენტის მთავრობის ახალი შემადგენლობა, ჩვენ დავამტკიცოთ ახალი შემადგენლობა. აი ერთი კვირა იქნება საკმაოდ რთული, დაძაბული და ესეთ ფონზე მოგვიწევს მუშაობა. ჩვენ უბრალოდ სხვა გამოსავალი ნაციონალური მოძრაობამ და მიხეილ სააკაშვილმა არ დაგვიტოვა, მაგრამ როგორც დაუძლიეთ ყველა წინააღმდეგობა და გავიმარჯვეთ ერთად ყველა ხალხმა და ქართულმა ოცნებამ, ისე ჩატარდება სხდომაც გამართულად, ამის პირობას გაძლევთ და შემდეგ უკვე საქართველოს პარლამენტი საზოგადოებასთან ერთად გადაწყვეტს მომავალში როგორ უნდა წარიმართოს ჩვენი მუშაობა, როგორ უნდა ვიმუშაოთ ჩვენ და ვფიქრობ ეს ყველაფერი უნდა იყოს მიმართული კითკენ, რომ პირველ რიგში იყოს ხალხის ინტერესები გათვალისწინებული, საზოგადოების ინტერესები გათვალისწინებული. არ შეიძლება საქართველოს პარლამენტის მუშაობაში შევიდეს რაიმე სახის შეფერხება და მე ვფიქრობ, აი სპეციალურად იყო ეს გაკეთებული, რასაც თქვენ უყურებთ, რაღაცა საპოტაჟის ნიშნებსაც ვამჩნევ მე აქა, აი სპეციალურად აბსოლუტურად ურთულესი ვითარება არის როგორც შიგნით, ისე გარეთ.